Κάλπιδες, μόρδα. Κάουγε κάλπι, Λούκα, κάουγε, κάουγε κάλπι, Λούκα, κάουγε. Κάουγε κάλπι, Λούκα. Τόλις μάπα βόητα. Τόλις μάπα βόητα. Σουκιάτε, Λούκα. Τόλις παπα, λαλά μας. Μάλιτς, τόλις παπα, λαλά μας. Μάλιτς, τόλις παπα, λαλά μας. Μάλιτς, τόλις παπα, λαλά μας. Βίνα λέγα, τόλις παπα μόνια. Λούκα, βίνα. Μη τη Λούκα. Λούκα, μη τη σιτσχολία. Σαν σιουκρέμι. Σαν σιουκρέμι. Σαν σιουκρέμι. Μην αφέρω σαν μόνο, ήταν σαν σιουκρέμι. Αν είσαι σαν αμασό μου γίταμε, αχέρα κάμπισα του Μάτλο Μπαουκάρι, Μάτλο. Πόσοι ροτσάχουαρτ. Λίκα σιροτσάβαλτ. Μάτλο Μπαουκάρι, Λούκα, Μάτλο Μπαουκάρι. Και θα τον ανέβει και κρεβά σε τσιμπατό. Απότσε, απότσε, αγαρότα, ούτε τα μάτες. Άι, μπερι, μπερι, μπουστεβί. Ой, ава гахсани, да, лук, амоикеба. Мадлоба утхарт ორის папас. Мадлоба утхарт. Шоколадები. Ვინი საჩუქრები? აი. ეს ამიტომაა. საჩუქრები. აბა ეს რა გო? აი სათამაშო კიდე სათამაშო. აი შენი რამე, აი შენი რამე მოუტანა. აი კარგად როიცოვა ლუკა, იტომ მოვედი ლუკასთან. აგე? მაგრამ როგორ აი შენ კიდე საჩუქარი, ვაი რამდენი საჩუქრები მოუტანა თორის ბაბუ. აა ჩვენ რა გიგანი თორის ბაბუ საჩუქარი. არა, ლუკა კარგად ისწავლება. გვერდზე ცუდი ბავში ცხოვრობს. იმასთან არ მივიღებ. ცუდი მოდა. ლუკა კარგად ისწავლება, კარგად ისწავლება. მოუედი. ლუკასთან და პადაზრიტელა თორო. აგე მოჩა, მოჩა. ეხლა ამას გავავს. რამდენი საჩუქარია? მომავალ წელს მოვალ ახალ წელს და კარგად რომ მოიქცევი, კიდე ბევრ საჩუქრებს მოგიტან. აბა ეხლა უთხარი თავის პაპას. აბა ნექსე ვიცი? თავიდან დაიწყეს. ჩემი პედაგოგი. ლექს ვინი ძახის? ვინი ძახის ლექს? ლექს ვინი ძახის? ა ლუკა, ლექს ვინი ძახის? ეხლა ვინი ძახის ლექს? ლუკა. ოჩა. ერთი წუთი შეგ ლუკა მოდა თქვას ვინი ძახის ლექს? ვინი ძახის? კან. როგორ რეკა ვიკეთხა მაგლა? სამაი. მამა. მამა. არა, ბაბა დადი. თორის პაპა. აბა ნაძვისეო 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 ლუკა ნაძვისეო ნაძვისეო ვინი წელი აღიშა ლუკა დაფაი ვინ პაპა საკუთერი ვაღიშენო იდე ოჩა ლუკა ოჩა ახალი წელი მოვიდა ხიხა ზულიტა დედე პასტი და ხოჩა რამდენი ლექსები წოდნია რა кай ბიჭი ყოფილა რო კარგი კიდე იცი მომავალ წელს კიდე მოვალ ილა ლუკა დედე პასკი შო ხერი და ორი ხოჩა მომავალ წელს ავალებს საჩუქრებს და მომიტან კიდე ბევრ საჩუქრებს კარგად მოიქცევი ლექსების გისწავლია მომავალ წელს უფრო ბევრი ლექსები გეწოდინება ხომ მამა, პაპა, პაპა. მოდი, ახლა გადავიდეთ. ახლა სურათი გადაიღეთ. თორის პაპას გადავიღოთ სურათი. აბა სურათები გამარჯვებული. მარიც დაის ესაკენ, მოუშე გვერდზე, მარიც. აბა ახლო. მარი, მარი.
ნახე, ხერ სოგორი ხეს. მაიკა. პატკუდელა. კიდე შენი მაიკა. ლუკა, გამიხედე. მუცელთან. ლუკა. აბა გამიხედე. გამონ სერიოზულად. აუცილებელია. აბა მარიამიც მივიდეს. ტელეფონი რაღაც გიკავა. ტელეფონი ვიდეოს ვიღებ. ვიდეოს გასულებთ. აბა გადაურიე, გადაურიე. მარი. ლუკა, გამოიხედე აქეთ. მე პოეტნე გამოიტექი, თუ იქ დაიხედოს. გამოიტექი. აი, ჩადოთ პოტიალს ავთ. აი და კაი თავლის papa, რამდენი საჩუქრები მოუტანა ლუკას და მარიამსაც, ხო? ჭკვიანოთ იქცევა თავლის papa. კი, კი, აი ბიჭო, ლუკა, აი ბიჭო. მომოვარჯოსო კარგად მოიქცევა კიდე. მერე გავავსო და მოუტან. პირობა მიეცი, რომ კარგად მოიქცევი, ხო? საჭმელ შეჭამ. ხო, მისებია, საჩუქრები მოუტანოს. ხო?